ძალიან დიდი მადლობა ფონდის მეგობრებს. ლიზიმ მაშინვე მოირგო ახალი ჩანთა და სიამოვნებით დადიოდა ამ ჩანთით. როგორი აზარტითა და სიხარულით ათვალიერებდნენ ლიზი და ლალი ახალ საკანცელარიო ნივთებს. ეს არის ნამდვილი დღესასწაული პატარა გოგონების გულებისთვის. ბლოკნოტები, ცარცი, პენალები, ხატვის დაფები. ჩემი ეს ჩემი. ნახე პანდა. პანდა ნახე რა ლამაზია. მე მინდა. ეს რა არის? გოგონების მაქვს. ეს შენ დაიბარე? კი. ლიზის უკვე ყველაფერი აქვს მომავალი წლისთვის. მადლობას ვუხდით ფონდის მეგობრებს. გოგონას აღარ მოუწევს მუხლებზე გაკვეთილების შესრულება, მას უკვე მაგიდა აქვს. მადლობას ვუხდით ფონდის მეგობრებს ჩვენი გოგონების ლამაზი და მოდური ტანსაცმლისთვის. გადარიცხეთ ნებისმიერი თანხა ჩერნოვეცკის ფონდის ოფიციალური საიტის მეშვეობით.